Dan gaf iets gewoon rood. Zo'n taal. Ես ուրիշ ուղղությամբ ხეობაში, რომელსაც სხვადასხვა დროს ეძახდნენ მარატს, მირატს, მარათის ხეობას, დღეს კი ყოფაში დამკვიდრდა და როგორც მარეთის ხეობა. ადამიანის კვალი ამ ხეობაში ჯერ კიდევ მეზოლითის ხანიდან ხვდება. ამიტომ გასაკვირი არ გახლავთ აქ არსებული ეკლესია მონასტრების თუ ისტორიული ციხესიმაგრეების არსებობა. ეთიკი რაც ყველაზე გასახარი გახლავთ დღეს, სხვა ხეობათაგან განსხვავებით ამ ხეობაში მიგრაცია შეიძლება ითქვას ძალიან ნაკლები გახლავთ. აჭარაში ისევ როგორც საქართველოს სხვა რეგიონებში, საქართველოს დღესასწაულები წარმოუდგენელია მაყრულის გარეშე. აქ ამ ხეობაში მაყრული დღემდე სრულდება. თქვენ მოისმენთ დღეს მარეთის ხეობის მკვიდრების ნამღერს 4 ვარიანტს მაყრულისას, რომელიც ერთად გაერთიანეს და ვფიქრობ, რომ ძალიან საინტერესო გახლავთ ეს ყველაფერი ერთიანობაში. Oh!
შენი ძვალი ო დელა ჰი ო დელა ო დელა ო რერი ჰო ო ჰე ო რერი ჰო ო ჰე ო რერი ჰო ო ჰე ე ა ა დე ა ა ო აჭარაში მომზადებულ თითქმის ყველა გადაცემაში ჩვენ ჩავიწერეთ ევრი და მასპინძელის სხვადასხვა ვარიანტები. ჩვენ გამიზნულად არ ავწვით ამ სიმღერას, რომელიც ხას უსვამთ განსაკუთრებით მაღალმთიანი აჭარის სტუმრისადმი განსაკუთრებულ პატივისცემასა და მოგრძალებას. დღეს ჩვენ მოვისმენთ მარეთელი კვიდრების ევრი და მასპინძელსა, რომელიც ფიქრობ, რომ ძალიან საინტერესო ვარიანტი გახლავთ. ევრიდა მასვი ვო დელა დელი ვო დელი ადა ო ევრიდა ჰარალე ო მასპინძელო მასპინძელო ევრი არალე ო აღასუ ბრაგაშალე ო თქვენთან ესეთ შეკითხვა მანამ ბავშვობიდან მინდა რომ დავიწყოთ. აი თქვენი პირველი შეხება ხალხურ სიმღერასთან. ვინ შეგასწავლათ, ვინ დაგასწავლათ, სად გესმოდათ? მე ვიცი რომ დედამღერო და ღერის კიდევაც შესანიშნავად. იმ პერიოდში როცა მე პატარა ბავშვი ვიყავ, მახსოვს რომ ეს ტერიტორიები სულყანებით იყო მოცული. ხო და აქ რო იკრიბებოდნენ მამიდები უფრო შინაურები რომ ნაცს ვაკეთებდით სახლში, რომ ჯდებოდით სიძეები, მამიდები რომ იმღერებდნენ. უფრო შრომის სიმღერებს და სხვათა შორის თარიანინას სიმღერა პირველად ამ სოფელშია გაკეთებული და ის არის მამაჩემის დისკმარის გაკეთებული. ეს რომელი ვარიანტი თარიანინას? თარიანინას დედაჩემმა რომ წაგიმღერა ჩეჩოთ ვართაც ვძახოთ ქცოვოთ. შეგიძლიათ ეხლა წაიწყოთ საქმე, წაიღინოს რომ ჩეჩოთ ვართაც ვძახოთ ქცოვოთ დღეს ხომ ჩვენი. ეს სტილი რომ ერთი მეორეში ჯიბრი მიდიოდა ამ შრომის დროს, როცა თავისუფლად მოვიყიდით თავს და თუ იყო ესეთი რამე აი გამარჯვებულს სამე თუ ხდებოდა თუ როგორ იყო? წენა თუ იყო დაუშვებელი თუ გამარჯვებული? რა თქმა უნდა სახეებზე ეტყობოდა, მაგრამ არ იმჩნევდა, იმიტომ რომ აქ იყო ერთი ბაკარაძე, დაუდ ბაკარაძე, მამაჩემის დისკმარი. სიძეებში ჩაგრავდა ყველა შემოქმედების საქმიანობაში. ძალიან არ უყვარდა ის, იმიტომ რომ მომთხოვნი იყო და წარმოჩდებოდა. რა თქმა უნდა და ეხლა რა არის ცი მამიდებშიც
ხანდახან ინტრიგა ჩამოვარდებოდა, რომ ეს მაგარია, ეს მაგარია და ასეთნაირი სიტუაციები და სხვათა შორის მაგერმა იმდენად განავითარეს შემოქმედებითი საქმიანობა, რომ ამ ოჯახიდან იყო დაახლოებით 8 წევრი 57 წელში, რომ პირველად ანსამბლი შევიდა აქედან თბილისში და მაშინ ქალმა პირველად იცეკვა, ეს იყო სასწაული და იცეკვა მაშინ. Ну მაშინ იცეკვეს ქალთა ხორომი და თარიანინა და ამას პლუს კიდე აქ იყო ერთი გული მაკარაძე ჩვენ მეზობლად, რომელიც ქალი უკრავდა გარმოს და შიგნით ცეკვავდა ამ იმაში წრეში და ну არის ისი რამდენინა ვიცოცხლოთ ჩვენ, რომ ის აზარტი დავიბრუნოთ. თქვენ ახლა ძმებს აგერ ორხმაში თუ შეგიძლიათ რამე რო თქვათ? აბა რა ვიცი. შეგიძლიათ სხვათა შე. ეხლა აქვე ექსპლუატაცია. სადოთ გავაკეთეთ ექსპერიმენტი. ავთო. მახსოვს პატარა ბავში რო ვიყავ. ძალიან მიყვარდა მთაში სიარული და ეს ხანდაზმული ბებიები რომ ყავდა და მამიდები მაგენთან ყოფნა და ისე არ შედიოდნენ მაგენი ძროხებთან დილას, მაიდამაც 6 საათზე გამთენიოს, რომ წველაში არ ებმერათ. და რას მღეროდნენ მაშინ? გეტყვი ახლა. ხო და ამიტომ მეც რომ პატარა ბავში ვიყავ და ის ძილში რომ ტკბილი ხმა წამოვიდო და ავთო ნახოთ ლოცვა და სხვათა შორის ლოცვას ვეროდნენ ხშირად მამიდები, ყველა მამიდები და ანუ ლოცვა ქვია სიმღერას? ლოცვა ქვია და ფაქტურად ასე მღეროდნენ. მაშინ განსხვავებული ტექსტით მღეროდნენ, მაგრამ რა არის ისი ტექსტის იმაში ველჩევეძია და ჩვენებურად ზოგი რაც ვნახეთ, კაროჩე იმით გვაქვს აგებული. და მელოდია იგივეა, რასაც მღეროდა იქ ბებია. რასაც მღეროდა და სულ ეს ქონდა და ნაღვლიანი სიმღერა, იმიტომ რომ სულ მღეროდა იმ წველაში და სულ შვილს იხსენებდა და სხვათა შორის მე რო ვახსენე დაუდ მაკარაძე იმისი ცოლი სენემი, სენემიც მასთან ერთად რომ მიუღიღინებდნენ იქით აქეთ ძროხებს რომ წველიდნენ, ხო? ეს იყო რაღაც ჩემთვის სამონებით მოგისმენთ. ხო. ცეთი დავინტერესდი ძალიან. ცრემლი ვერ გავასრეს ვილო შენ რომ გამახსენდებიო ასი წელი რომ გავიდეს და შენ არ დამავიწყდებიო ნაი ნაი ნა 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 ბატი ბებო, ბიჭებმა მითხრეს რომ სიმღერა თქვენ გისწავლებიათ ბიჭებისთვის. რას უმღეროდით ბაღნობაში? აკვანთა რომ იყავით, რას უმღეროდით? აკვანს უმღერდი, რას არ უმღერებდი მეტად? რას არ უმღერებდი? რას? ჩემი მეგობრები იყვნენ, ჩემი მეზობლები იყვნენ, ჩემი სიცოცხლეები იყვნენ. გეგე? კი ბებო. ნაპინჩკებიდან ცხოვრობა ნაშენები მაქვს. მოხუცებული მამამთილი მყავდა, მოხუცებული დედამთილი მყავდა. გეგე? და ამ ბაღნებს ყველას გადავეცი ტრადიციულად, რომ ხელოვნებით გავზარდე, არ წეჩხუბებოდნენ, ერთმანეთ გზდიდნენ, სკოლაში წევდნენ, თოვლი ასე გადაარღვევდნენ თოვლსა და იმ თოვლს მასწავლებლები უყურებდნენ ფენჯიდან, რომ რა ფერ პატი მცემეთო და ერთმანეთო თოვლები რეკვენ ერთმეორესავო. ასე პატი მცემულად, დისციპლინით ნამაზად გაზდილებ. და რას მღეროდით? რას? აკვანთა რას მღეროდით? ნაი ნაი ნი დანანი დანანი დანანო ამას უმღერებდი მერე. ესა გვანი ხარატული ჩემი ბიჭები და ხატული ნაი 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 ნი დანანი დანანი დანანო. ფატიბებო, მე ბიჭებმა მითხრესო თქვენ ღერი ხართ ხორუმს. ახლა თქვენ გახსოვთ ეს ცეკვა რაფერიყო? აბარა.
შეგვიძლია ახლა რომ აი მაგალითად გელინებს აგერო ვასწავლოთ ეს ცეკვა? გოგოებო, თუ შეგიძლიათ რომ დაგვეხმაროთ. გოგოებო, თქვენ ისე შეხვიდეთ წრეში. ილაჰოდელიანანე კროშენი ელფერიო მარია ყავშეფერიო ისრაშვი დაბეწამოხე მე ვარ შენი